მოიცადე. წავიდა. კადრი პირველი, დუბლი პირველი. იდი. ესე იგი მივდივართ იქით, აი ეს მთები უნდა გადავიაროთ და კიდე იმის მიქით კიდე დიდი მთებია. ხო და 25 კაციდან გადავწყვიტეთ მხოლოდ 8, იმდენად რთულია, ეს არის. რამდენი ავალ საკითხავია? ხო და რა ვერ გაკიდე რამდენი დავშევით აი საკითხავია. სანამ წამოვიდოდით ბედნიერი სახეები გვქონდა. მაგრამ რო დავინახეთ ეხა უბედური სახეები გვაქვს, მაგრამ მაინც უკან არ დავიხევთ და შემართება დიდი გაქვთ? შევძლებთ. მეტი შემართების მეტი არაფერი არა. მოდი ყველა ვთქვით ჩვენი აზრი. აუ შემართებისა დაკითხა, მაგრამ სურვილი ნაღდად დიდია. რას ელოდებით რო დაგხვდებათ იქ? რაღაც ულამაზესი ხედები. კლდე არისო და ეკლესია დგასო, მეტი რა ხო ეხა ის. გუჯბა გამოჩნდება. ერთი ორი გორაკი. აბა თქვი შენი აზრი. ეს დაგროძულია უკვე. ო, მე? შემართება. კაცო. მე ვიცი რომ იქ ავალ, აი რა რომ მოვკვდე მაინც ავალ. შენ რას ფიქრობ ახვალ? ვეცდები. კარგია. შენ უნდა ახვიდე. ეს პირველი ავა და შეიძლება ჩავყავ. ეს ავა კი არა და ვის სახელზე ადიხარ? უდის სახელზე ავდივარ ხახო. ყოვლად უდისციპლინა ჯგუფი. უდისციპლინა ჯგუფი. ბავშვებო, ქუდები ხომ გაქვთ, ქუდები? თამო შენ რა სიტყვი? მე არ ავალ. მაგრამ ვარგი დიდი მაქვს და ცოტა ის მაფიქრებს. აი ეს რა ყველაზე კაი. რა რა მიგაქვს მაგდენი? აა კეტები მაქვს, თბილი მაქვს კიდე. არ გინდა? თბილი არ გინდა მაგრამ. თბილი არ მიმჭირდება? არაფერი არ წყლის გინდა. მეტი წყალი მივიქმარ საძიმარი. ისეთი ამინდია რომ არც მოწვიმს. მაკა დავიწვევი ქუდი რო არ მაქვს? აბა თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოვლით ძალიან კარგად. და ყველა კუთხით მიაღწევ რამდენად მინდა ბოლომდე? არა, ადი, ადი. შენ რას ფიქრობ? დაშლილი. გული ივლის, გული. წყალი ჩაიდეთ, არავითარი გამოსაცვლელი არ გინდათ. სოფო შენ? წყალი ჩაიდეთ. აი მე ოთხით ვაპირებ ასვლას. მაშინ დავტოვეთ მე ეს კვარტულებს უკუნასი არის. მაინც გაპრაჭული მიდით. ეს უნდა დაგიტოვოთ. მაკა ქუდი თუ გაქვს მომეცი რა. რა მინდა ის მოგდება ოტრიანდელი არ არა. მო ჩემ მიდი. შენ აბა რას გვეტყვი ხა? ესე იგი, აწიე კამერას ვითომ ატიხარ? სულით და გულით თქვენთან ვარ. ძალიან მინდა რომ იქ ავიდე, მაგრამ შანსი არა მაქვს, შეიძლება მოვკვდე, იქ გავითღარო საფლავი ჩავწვა შიგნით. და ამიტომ წარმატებებს გისურვებთ და აბა თქვენ იცით. თქვენ გადამღები ჯგუფი ხართ და დანარჩები? ხო, მე გადამღები ჯგუფი ვარ და რაც შემიძლია არა მე ვიყავ რა შენ იმის როგორ გატარებდა. ყველა სახელი ხო დაფიქსირდა? კი. შავი აქ ფერიდან გამოდიოდა და ნაცრისფერი. მაქონდა შეჭრილი. ნაცრისფერი. ყოველი შემთხვევისთვის. მუშინ გვიყვებოდა ერთ ესე იგი, აი იქ უნდა ავიდნენ, ის მთა უნდა გადაიარონ და მე ის ტყიანი მთა და მერე კიდე სადღაც უნდა ავიდნენ, ოღონდ არ ვიცი. აა მაშინ არ იყვნენ იმედია ფოტოები კაი იქნება და ვნახავ. რა ვერ უკავშირდებოდნენ რა და ზურა ბოლო სიტყვას იტყვი? თუ ვერა ვედი მოვტრიალდები და გამოვიქცევი ტრაქში ფეხების ტკმით ხალხს დავტოვებ იქვე. ეგ არის შენი ბოლო სიტყვა. კი, ბოლო სიტყვა. გააიმედა ეს რა ქვია ჯგუფი დააიმედა. კაპიტანი ბოლოს ტოვებს გემს და შენ რა არა, პირველი დაგემართა. მორბი ვარ და ისა თუ რამე მომივიდა და კაპიტანმა რაღაცა მაგალითი ხო უნდა მისცეს. ჩემ ჯგუფს უტოვებ მოლაშქრეებს რა. ჩემ ჯგუფს და უფროსად ვის ნიშნავ? აა უფრო სალომე სალომე არის. ზევით იღუპები? ხო, ზევით. ხო, მაშინ მე როგორც მეც დავიბარე რომ იქ დაგვმართოთ. მე პირდაპირ წავიყვან იმათ. ეხლა მე ვიყავ. იქ მეორე კაცო, ყველანი ავალთ არავინ არა. და ყველანი ჩავალთ მშვიდობით დარწმუნებული ვარ 100%-ით. ნუ თუ ვინმეს რამე მოვიდა, უფროსი მე ვარ რა და აი ეს ეხა გზაში გაგიჩაეჩებს რაღაცაში. ვინმეს რა მოვიდა იქვე დავმარცხავ. აუ ეხა რა კაი სიცილის სახეები გვაქვს და იცინი ხა და აი ეხლა რომ ჩამოხვალ მერე გადავიღებ. არა, ჩამოსვლა არ საგვარეულოსთან დამარხე და რაღაცები არ იყოს. მე ავიდე თორე ავიდე. აი რო ჩამოხვალთ, მერე გადაგიღებთ კიდე ვიდეოს. კარგი. და ხვალ უკეთ. აუ აქამდე ჩამოვიდეთ სახეები მერე ნახე შენ. აუ მე მოიცა რომ მოვალ მერე ნახე ჩვენი სახეები და როგორ შეგეხარბებთ. დავინახო ბედნიერი ვიქნები. არა, იქ რო ე ესე აი ეს ყველანაირი დაღლილობა მოგეხსნებათ აი მე ვინ კაჩო, ეს ესეთი ეს ისე გაუჭირდა და ქეთი კი რო დავინახე ეგრე ყველანაირი დაღლილობა ეგრე გաժი რა და ესე გაწვნენ. გაწვნენ რასაც ბერიშვილი არ გაწვა? ბერიშვილი არ გაწვა შემთხვევაში. ბერიშვილმა შეძლო და მე რა უნდა შემიშალოს ხელი. რატო ბერიშვილი ვერ ამ ხელა ღიპი აქვს. რამხელა ღიპი აქვს? ვანახოთ ბერიშვილს. აუ დამერხება. ბერიშვილს არ იცნობ? კი, მე ვიცნობ.